საარჩევნო პროცესი მშვიდად მიმდინარეობდა 106-ე საარჩევნო უბანზე. უბანზე 9 კომისიის წევრი არაჩეხება დარღვევებს არც ერთი საჩივარი არ დაწერილა. კომისიის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ უბანზე არ დარღვეულა არც კორონავირუსისთვის გათვალისწინებული რეკომენდაციები. ყველანაირი ფორმები არის დაცული. Higienistan დაკავშირებით, ამ COVID-თან დაკავშირებით, ითვალისწინებენ ჩემი კომისიის წევრები. Კომისიის წევრების რაოდენობა გამოცხადდა ნაკლებად შედარებით ვიდრე წინა არჩევნებზე იყო ამ 9 კომისიის წევრი ვათ ადგილზე. Და ყველაფერი ფორმალობები ჩატარდა წესების დაცვით, სიმშვიდია უბანზე, დარღვევები არ ყოფილა, არც საჩივარი დაწერილა. ამ მრჩეულთა აქტივობა წინა არჩევნებთან დაკავშირებით ნაკლებია და დაახლოებით 150 კაცი არის ამ დროისთვის.